თბილისის შემოერთებულ ტერიტორიებზე გზები თოვლისგან გაიწმინდა. გასული დღე-ღამის განმავლობაში ტექნიკური მარილი დაიყარა წყნეთის, ბეთანიის, კოჯრის, წავკისის ცენტრალურ ქუჩებზე, წყნეთის სამადლოს გზატკეცილზე, ასევე ტაბახმელაში, შინდისში, კიკეთში, სოფელ ახალდაბასა და სოფელ დიდგორში. ამ დროისათვის თბილისის შემოერთებულ ტერიტორიებზე საგზაო მოძრაობის შეფერხება არ ფიქსირდება. ნალექის გამო საავტომობილო მოძრაობის შეფერხების შემთხვევაში შეგიძლიათ დარეკოთ შპს თბილსერვის ჯგუფის ცხელ ხაზზე 261 90 50 ან თბილისის მერიის ცხელ ხაზზე 2 72 22 22. თბილისის შემოერთებულ ტერიტორიებზე უკანასკნელი 24 საათის განმავლობაში მოვიდა უხვი ნალექი თოვლის სახით, რასაც 24 საათიან რეჟიმში თბილსერვის ჯგუფის თანამშრომლები ამუშავებენ როგორც თოვლის გაწმენდის, ასევე მარილის დაყრის გზით. ყველა ქუჩაზე, სადაც მოძრაობს მუნიციპალური ტრანსპორტი, აბსოლუტურად ყველა მიმართულებით გახსნილია გზა, გადაადგილება შეუძლიათ მოსახლეობას. მოსახლეობას მოუწოდებთ იმ შემთხვევაში, თუ სადმე იქნება პრობლემა, გვაცნობონ ცხელი ხაზის საშუალებით და მყისიერი რეაგირების საფუძველზე აღმოვარქვით ზემო აღნიშნულ პრობლემას.